ცლებისა და შესაბამისად შუაში იქნა ჩადებული წარიელი უცლები. სამინისტროს შიდა აუდიტის დეპარტამენტის სამუშაო გეგმის შესაბამისად ჩატარდა დაწყებული იქნა შიდა აუდიტი, რომლის საინვენტარიზაციო კომისიამაც მატერიალური მარაგების შეძენა განკარგვის კანონირების შესწავლის შედეგად გამოავლინა შემდეგი. 2012 წლის 1 დეკემბრისათვის კომისიამ დაადგინა 8717 ერთეული სხვადასხვა დასახელების, 289134000 ლარის ღირებულების მატერიალური მარაგების დანაკლისი. ფაქტობრივად აღრიცხული მარაგიდან 150454 ლარის ქონების დაზიანება იმ დონემდე, რომ ის გამოუსადეგარია შემდგომი გამოყენებისათვის, შესაბამისად წარმოადგენს ზარალს. საწყობებში აღიწერა სამინისტროს მიერ 2008-2009 წლებში შეძენილი 10-მდე ტონა მაკარონი, 6 ტონამდე იოდიზირებული მარილი, 1,7 ტონა წიწიბურა, რომელიც, რა თქმა უნდა, დღეს მდგომარეობით გამოსაყენებლად უარგისია. 2009 წლის 28 დეკემბრისათვის სამინისტროს მიერ შესყიდული იქნა სხვადასხვა დაწესებულებებიდან 45,000 ადამიანის დასაკმაყოფილებლად საწოლები 1 და 2 ადგილიანი. იმ დროს, როდესაც მაშინ 2008 წლის კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ მოქალაქეთა რიცხვი ბაზაში აღრიცხული იყო 15,000-ის ოდენობით. აქ არის წარმოდგენილი ცალკეული ორგანიზაციები, საიდანაც სამინისტრო მიყიდა ეს ავეჯი, რომელთა წარმადობა ცალკეულ დღეებში, ერთი დღეღამის მანძილზე, წარმოადგენს 400 ერთეული ავეჯის დამზადებას. საწყობებში განთავსებული 233 ტელევიზორიდან და 64 მაცივრიდან ვიზუალური დათვალიერებით და გარეგანი დათვალიერებით ეს საშუალებები გამოსულია წყობრიდან. მნიშვნელოვანი ერთი რამ საწყობებს, როცა მე ვახსენებ, აქ საუბარია არალეგალურ საწყობებზე, რომლებიც არ ირიცხება სამინისტროში, როგორც სამინისტროს საკუთრება ან ქონება. ეს არის ხელშეკრულებით სხვადასხვა ორგანიზაციებისგან და სავარაუდოდ დაქირავებული საწყობები, მაგრამ ხელშეკრულებები გაფორმებული არ არის. 2009 წელს საქართველოს კონტროლის პალატის თავმჯდომარის შესაბამისი ბრძანებით სამინისტროსათვის ბიუჯეტით ამტკიცებული ასიგნების ფარგლებში 2008 წლის 7 ავგუსტოდან 2009 წლის 1 მარტამდე პერიოდში გამოყოფილი საბიუჯეტო სახსრების განკარგვის მართლზომიერებისა და მიზრობრიობის არაგეგმიური თემატური გასვლითი აუდიტის საშუალებით იქნა ეს შემოწმებული ეს საკითხი, თუმცა და რა თქმა უნდა არ შეიძლებოდა, რომ შემოწმებელთა ჯგუფს არ ენახა ეს მდგომარეობა, რომელზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ, თუმცა მას არანაირი რეაგირება, როგორც ჩვენთვის და ყველასათვის ცნობილია, კონტროლის პალატის მხრიდან სამართლებრივი არ მოყოლია. ეს მასალები გადაცემულია უკვე საქართველოს პროკურატურაზე და სავარაუდოდ უახლოეს დღეებში ალბათ აღიზრდება სისხლის სამართლის საქმე და დაიწყება ამ საკითხზე გამოძიება.